დედაზე მინდა. ეს მე ვარ. ეს კი მე და ჩემი ოჯახი. აი მოვიდა ჩვენთან მოვიდა. შეიძლება აუ წავიდა უკვე. ბებო მაჭმევს ხაჭას. აბა დედა, გამიღეთ პირი. ბებოს ვაჭმევთ ხაჭას. ჩემ დას ყავს შეყვარებული, რომელიც ყოველდღე აკითხავს სახლში და ხანდახან იოგურტსაც მიირთმევს. მამაჩემი ნერვიულობს. ჩემი დის ქორწილი. სიძე პატარძალს. სულო კიდევ ერთხელ, კიდევ მრავალგზის. ჩვენ ქუჩაზე მშენებლობები დაიწყო. შუქი აღარ ქრება. მიტინგები ჩემი ფანჯრიდან. ერთხელ ფეხბურთელებმაც მოიგეს. მეც გავიზარდი ამასობაში. უკვე ხომ 15 წელი გავიდა. როცა დრო გადის და ყველაფერი იცვლება, უცვლელია მხოლოდ ტრადიციები. მაღალი ხარისხის. სანტე, ჩვენ უკვე 15 წელია თქვენთან ერთად ვართ.